მნიშვნელოვანი მოვლენა სამხრეთ კავკასიის რეგიონისათვის. კლიმატის ცვლილებებიდან მომდინარე გამოწვევების შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრი პარტნიორებთან ერთად ბაქოში მსჯელობს. ირაკლი კობახიძე აღნიშნავს, რომ საქართველო კლიმატის კრიზისის დაძლევის იდეისადმი ერთგული რჩება და პოზიტიური ცვლილებებისათვის მუშაობს. აზერბაიჯანის დედაქალაქი მსოფლიო ლიდერებს გაეროს 29 სამიტის ფარგლებში მასპინძლობს. კონფერენციაზე საქართველოს პირველად აქვს საკუთარი პავილიონი. ნინო არღვლიანი ბაქოდან გვერდება. ხატია მდგრადი მომავლისთვის საქართველო მზად არის მსოფლიო ლიდერებთან ერთად იმუშაოს იმისთვის, რომ კლიმატით გამოწვევებით გამოწვეული საფრთხეები თავიდან აირიდოს. ეს იქნება ერთ-ერთი საკითხი, რაზეც ხვალ ირაკლი კობახიძე სიტყვით გამოსვლისას ყურადღებას გაამახვილებს. ხვალ ლიდერთა სამიზე ლიდერები სწორედ საქართველოს პრემიერს მოუსმენენ, რომელიც ასევე ისაუბრებს განახლებად ენერგიაზე, ემისიების შემცირებაზე და ბუნებრივია შავი ზღვის წყალქვეშა კაბელზე, რომელიც მნიშვნელოვანია არამხოლოდ საქართველოსთვის, არამედ რეგიონისთვის და ევროპისთვის. პრემიერის სიტყვით გამოსვლამდე რამდენიმე საათი რჩება, მანამდე კი დღეს დელეგაციას აზერბაიჯანში საკმაოდ დატვირთული დღე ჰქონდა, სამუშაო დღე ჰქონდა, რომლის დეტალებსაც მაყურებელი უკვე რეპორტაჟიდან მოისმენს. აზერბაიჯანის დედაქალაქი მეორე დღეა მსოფლიო პოლიტიკის ყურადღების ცენტრშია. ბაქო გაეროს კლიმატის ცვლილებების 29 კონფერენციას მასპინძლობს. ლიდერთა სამიტის ოფიციალური ნაწილი დღეს დახვედრის ცერემონიით დაიწყო. 100-მდე ქვეყნის ლიდერს აზერბაიჯანის პრეზიდენტი და გაეროს გენერალური მდივანი მასპინძლობენ. დახვედრის შემდეგ კოპის მონაწილეებმა უკვე საერთო ფოტოსთვის ოლიმპიური სტადიონის სხვა სივრცეში გადაინაცვლეს. ლიდერები სხვადასხვა ქვეყნიდან გარემოზე კლიმატის ცვლილებების გავლენებისგან თავის დასაცავად შეიკრიბნენ. დიდი ბრიტანეთის პრემიერი, ბულგარეთის, თურქეთის, სლოვაკეთის პრეზიდენტები ეს იმ ლიდერთა არასრული ჩამონათვალია, ვისთანაც საქართველოს პრემიერ-მინისტრს კოპ 29 ფარგლებში პირადი კომუნიკაცია ჰქონდა. ღონისძიების ოფიციალური გახსნის შემდეგ პრემიერ-მინისტრმა მონაწილეობა მიიღო მრგვალი მაგიდის ფორმატის შეხვედრაში. ენერგეტიკაზე კლიმატის შემარბილებელი ქმედებები. ამ თემის გარშემო გამართული დისკუსიისას მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, რომ საქართველო აფართოებს განახლებადი ენერგიის წყაროების გამოყენებას. ენებას აუმჯობესებს ენერგოეფექტურობას, ახორციელებს საკანონმდებლო რეფორმებს და ინვესტიციებს მწვანე ტექნოლოგიებში. საქართველო ერთგულია გლობალური ენერგეტიკული გარდაქმნის დაჩქარებისა და 2050 წლამდე ნახშირბადის ნულოვანი მაჩვენებლის მიღწევის იდეისადმი. ვაფართოებთ განახლებადი ენერგიის წყაროების გამოყენებას, ვაუმჯობესებთ ენერგოეფექტურობას, ვაერთიანებთ ჩვენს ქსელს მეზობელ ქვეყნებთან და ვმოქმედებთ კლიმატურ ცვლილებებთან გამკლავების გლობალური მიზნების პოლიტიკის შესაბამისად. საკანონმდებლო რეფორმებით, მწვანე ტექნოლოგიებში ინვესტირებითა და საზოგადოების ინფორმირებულობის ამაღლებით წინ მივიწევთ ამ გარდაქმნის გზაზე. ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების შესაბამისად მივიღეთ კანონი ენერგოეფექტურობის შესახებ, ხოლო 2022-2023 წლებში შევიმუშავეთ 15 კანონქვემდებარე აქტი სხვადასხვა სექტორში ენერგიის მოხმარების შესამცირებლად. კანონში ცვლილებები 2024 წელს შევიდა და ის უკვე ევროკავშირის სტანდარტებს აკმაყოფილებს, რადგან ახალი მშენებლობებისგან გამკაცრებული ნორმების დაკმაყოფილებას, ხოლო არსებული შენობებისგან სავალდებულო სტანდარტის დაცვას მოითხოვს. საქართველომ ასევე დაამტკიცა კანონი განახლებადი ენერგიის შესახებ და 8 კანონქვემდებარე აქტი, რომლებიც განახლებადი ენერგიის მიმართულების გაძლიერებას ისახავს მიზნად. დაგეგმილია ბიოსაწვავის რეგულირება და განახლებადი ენერგიის მონტაჟის სერტიფიცირება 2025 წლამდე. გარდა ამისა, გერმანიისა და აზიის განვითარების ბანკების მხარდაჭერით ვიკვლევთ მწვანე წყალბადის შესაძლებლობებს, ხოლო მსოფლიო ბანკთან ერთად შემუშავებული მწვანე ზრდის სტრატეგიის განხორციელება 2023 წელს დაიწყეთ. თავრობის მეთაურმა სიტყვით გამოსვლისას ყურადღება გაამახვილა შავი ზღვის წყალ ქვეშა ელექტროენერგიისა და ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელის მნიშვნელობაზე. ფლაგმანური ინიციატივები, როგორიცაა შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროგადამცემი და ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტ კაბელები, ისევე როგორც შავი ზღვის საბორნე მიმოსვლა, შეიძლება გახდეს გარდამტეხი ინიციატივები დაკავშირებადობის სფეროში და მტკიცედ გვაქვს განზრახული მათი განხორციელების დაჩქარება. ეს ხელშეუწყობს განახლებადი ენერგიის გადაცემას სამხრეთ კავკასიის ქვეყნებიდან ევროკავშირის მიმართულებით, შემცირებს დამოკიდებულებას ერთ მომწოდებელზე და გამრავალფეროვნებს
energetikul portfels, ძლიერი ქსელური კავშირის შექმნა მონაწილე ქვეყნებს საშუალებას მისცემს, რესურსები გაერთიანონ, მიწოდება და მოთხოვნა დააბალანსონ და ენერგეტიკული მდგრადობა გააძლიერონ. Კუჯერა საქართველოს ინიციატივები, როგორიცაა შავი ზღვის წყალქვეშა, ელექტროგადამცემი და ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელები, ისევე როგორც შავ ზღვაზე გააქტიურებული საბორნე მიმოსვლა, ეფექტურ გადაწყვეტილებებს უზრუნველყოფს ენერგეტიკული დამოუკიდებლობისა და უსაფრთხოების სფეროში. Სასურსათო უსაფრთხოებისა და სანდო ალტერნატიული სატრანსპორტო მარშრუტების მიმართულებით, განსაკუთრებით არსებული რთული გეოპოლიტიკური გარემოს პირობებში. Კლიმატის ცვლილებების შესახებ კონფერენციაზე საქართველო მიზნად ისახავს განამტკიცოს ენერგეტიკული და კლიმატური მიმართულებით ნაკისრი ვალდებულებები. ეროვნული სამოქმედო გეგმის, ისევე როგორც ინტეგრირებული ენერგეტიკული და კლიმატური ცვლილებების გეგმის თანახმად, ერთგულნი რჩებით იდეისადმი, რომლის თანახმად ჩამური გამომუშავების 27.4% განახლებადი ენერგიის წყაროებიდან იქნება მიღებული, სათბური აირების ემისია 47%-ით შემცირდება, ხოლო ენერგოეფექტურობა 2030 წლამდე პერიოდში გაუმჯობესდება. განვითარებადი ქვეყნებისთვის, მათ შორის საქართველოსთვის, კლიმატის ცვლილების შესახებ კონფერენცია მნიშვნელოვან მხარდაჭერას უზრუნველყოფს, რადგან გვაძლევს პარტნიორების ტექნიკურ და ფინანსურ რესურსებზე წვდომას, მათ შორისაა მსოფლიო ბანკი. ეს ხელშეუწყობს ჩვენი განახლებადი ენერგიის პროექტების დაჩქარებას, შესაძლებლობების გაძლიერებას და ევროკავშირის სტანდარტებთან ნახშირბადის ფასების დაახლოებას. ამ ძალისხმების განხორციელებით გლობალური ენერგეტიკული გარდაქმნისა და ემისიების შემცირების იდეისადმი საქართველოს სრულ ერთგულებას გამოთქვამს. ამავე თემაზე მინისტერიალის მონაწილე იყო პირველი ვიცე-პრემიერი ლევან დავითაშვილი. კოპის ფარგლებში მართველი კომიტეტის შეხვედრაში მონაწილეობდა, რომელიც მწვანე ენერგიის განვითარებისა და გადაცემის სფეროში სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ აზერბაიჯანის, საქართველოს, უნგრეთის და რუმინეთის შეთანხმების ფარგლებში ჩატარდა. ვიცე-პრემიერმა შავი ზღვის წყალქვეშა კაბელთან დაკავშირებით პრეზენტაცია წარადგინა, რომელიც საქართველოს ევროპასთან კიდევ უფრო აახლოებს. ევროპული ქვეყნების ინტერესი კი ამ პროექტზე მზარდია. საქართველოს მართლაც აქვს უნიკალური შესაძლებლობები, ჩვენ ვართ მდიდარი განახლებადი წყაროებიდან ენერგიის მიღების და ამის აპირისებაზე საქართველო აქტიურად მუშაობს. იცით, რომ ჩვენი პოლიტიკა მიმართულია იმისკენ, რომ მეტი ინვესტიცია მოვიზიდოთ ამ სექტორში, თუმცა ის დაკავშირებადობა, რომელზეც წლებია ჩვენ უკვე მუშაობთ, რა თქმა უნდა, ქართულ ენერგეტიკულ სექტორს კიდევ უფრო მიმზიდველს გახდის. ამიტომ შავი ზღვის ქვეშა წყალქვეშა კაბელი არის მნიშვნელოვანი სტრატეგიული პროექტი, რომელიც საქართველოს დაუკავშირებს ევროკავშირის ყველაზე მაღალი მსხვილველობითი უნარის ბაზართან. ბაქოში პრემიერ-მინისტრი მინისტრთა კაბინეტის წევრებთან ერთად იმყოფება. ილია დარჩიაშვილი დღის განმავლობაში გამართულ შეხვედრებს დადებითად აფასებს იმ გზაზე, როცა სოფლიო ლიდერები გაეროსთან ერთად გამოსავალს ეძებენ, როგორ აიცილონ თავიდან კლიმატის ცვლილებებით გამოწვეული საფრთხეები. საქართველოს დელეგაცია პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით მონაწილეობდა სხვადასხვა ტიპის აქტივობებში. პრემიერ-მინისტრს ერთი მხრივ ჰქონდა კოლეგებთან კომუნიკაციის შესაძლებლობა, მეორე მხრივ პრემიერ-მინისტრმა მიიღო მონაწილეობა მრგვალმაგიდაში, რომელიც ეძღვნებოდა დისკუსიებს ლიდერების საკითხთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მოხდეს ძალიან მჭიდრო კოორდინაცია სხვადასხვა ქვეყნების იმისთვის, რომ მაქსიმალურად მოხდეს კოორდინირებული გზით გარემოს რისკების შემცირება კლიმატის ცვლილებებიდან გამომდინარე. ლიდერთა სამიტის მონაწილეებს ხვალ საქართველოს პრემიერ-მინისტრის სიტყვით მიმართავს გაეროს კლიმატის ცვლილებების 29 კონფერენციაზე. დასასწრებად ბაქოშია 40-ზე მეტი ქვეყნის პრეზიდენტი, 30-ზე მეტი ქვეყნის პრემიერი, ვიცე-პრეზიდენტები. სამიტს ესწრება ევროპული საბჭოს პრეზიდენტიც.